არიან კატეგორია ხალხისა, რომელიც არის ამ აზრზე, ამ აზრს ითვალისწინებს, მაგრამ ჩვენი ფიზიკური პირები, ექიმები, სწორად ზუსტად უხსნით საინფორმაციო კამპანიასაც ვაწარმოებთ ამასთან დაკავშირებით და ვაქცინაცია კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო და უთხრა, რომ მნიშვნელოვანი იმიტომ არის, რომ ვაქცინირებულ პირს შეიძლება შეხვდეს კოვიდი, მაგრამ კოვიდის ეს ვაქცინაცია დაიცავს ლეტალური შემთხვევისაგან, ანუ სიკვდილისაგან და ჰოსპიტალიზირებული შემთხვევისაგან, ანუ არ მოხდება საავადმყოფოში, ვინც არიან ვაქცინირებული პირები. საქართველოში 95%-ია, ვისაც აქვს იმუნიტეტი ამ დაავადების მიმართ. ეს ყველა შედის აქ, გადატანილიც, ვაქცინირებულიც, 95%-ს აღწევს ეს მაჩვენებელი. მაქსიმალურად მინდა გითხრათ, რომ მიდის საინფორმაციო კამპანია. იმ შემთხვევაში, თუ პირს დაუშვათ სიტყვაზე უნდა ვაქცინაცია ჩაიტაროს და არ არის იმ სოფელში დაკონტრაქტებული ფიზიკური პირი, ამ კუთხით ჩვენ გვყავს მობილური ჯგუფები, აი რომელიც თქვენ ახსენეთ, რომ შექმნილია ადგილობრივ სამსახურთან, მუნიციპალურ სამსახურებთან, რომელსაც ხელმძღვანელობას უწევს ბატონი გულედანი, სიმონ გულედანი, უშუალოდ და თავდაცვის სამინისტროს მობილური ბრიგადები, მათი ერთობლივი მუშაობით ხდება კონკრეტულად იმ ვინამდე გასვლა, პირებამდე გასვლა, ვისაც სურვილი აქვს ვაქცინაციის და ამასთანავე ხდება ამ პიროვნებების ინფორმირებულობა ვაქცინაციასთან და ვაქცინებთან დაკავშირებით.